Okay, so we're going to be the sorry, I'm a lemon can be Zaki the Sanitar. Burgeon, so Gansko will lamp be gok, Escola Perida Maleman can be apocalypse Rukas, his city and baby apocalypse at Conjecti, as you would say, Gatangrulic, Pitugribulia, Kaurovata, book at Mappy Gokin by Ace, the policy's territory, Magamis, Mappy, Factor, Sulia Gansko Bulliari, Imis Garat Sadre, Comitor, Quentin's head out in Lilla, I say Patal Detalasia, Cola Pesis Guides, no Petra. Rachdiv. Sad rawiyeh. Oi cheli man kana gak sheni da me sheni da marti od gipoy. Ay khadeba. Da oi chkete gak cheli man kana bitan baloat. Sam da khod erti ragamu gwa kida mitoro ay yak. Oi chya me shi po vija khit sa erto da ak. Ya me shi po na ikne ba shi sad zele me. Ya me shi main. Cheta cheteruli da maloevi tsari kha ro. Cheteruli tsa bara kha like be ga uchqeba sautseba tu ginda tu gaogzelot apokalipsis rukase mie komentariat apokalipsi gaogzelen. Da gaogzelebs apokalipsis rukase da maloebs. Tan ravi problema ar ikneba tan ik da malav tan nake malav khome ro artsit arare tskino sau pok. Но гаузет половин чейс четерули амбебит ай синахит рах дибак да ис жеран ყოველ რუკაზე ეს არის მარტო აქ კი არა ყველგან განსხვავებულად ესე გატანკრეული ეს რა არის ის რა საშინობა ჩამონგრეული თითქოს მეტეორი მოხდაო და რაღაც ეგეთი ამბები ეხება და ყველგან ესეთებია თუ გაინტერესდება რა მაგარია რა ხო ნენდელა თუ გინდა თუ გავუიაროთ ეს ნეტა დეტალები და გავნახოთ ყველაფერი ლაიქები არ დაივიწყოთ მაშინ რა პარი ჯერ ეს პირველი ნაწილი ასეთი ამდენი ნაწილი ეს სადაიწყო აპოკალიფსია ორი წუთის წინ დაწყებულია და მასთან რუკა რავი პატარა რუკა ვირჩიე რომ მეთქი რთული იყო არა ბიჭო ძალიან დიდიო ხო მგონი მაინც დიდია იქ წარმოიშახება ისეთი ამბები ხდება აქ რო რაღაცაა დიდია თუ პატარა მიდი გავიგებთ ანელა მიხვდები თამაში პროცესში რამდენად დიდია პატარა რუკა არის ხეს რა მაგას ნინა მე ძიება ძებნის პროცესში გავიგებთ ანელა რთულიან მარტივი შეიძლება რომ ესეთი რუკა იყოს ოუ ზახინე სამი მანქანა დაუმალია უკვე აბა რა მეორესი გადავედი მე შენ სამი მანქანა რა აი კოჩი აბა რა ის გარეთ ხორმალავა ხელო იმდენ რაღაცა გურმოასწარე ესე და მაგარია თან აპოკალიფსური თან ყველანაირი ყველანაირი მეურება აქ არის კი ძმაო ძალიან მაგარია რა სამი მანქანა რა დამალული შეიძლება ახლა ისე იყოს რომ აუ აქ ხوارდაო, მოდი სადა თავი ისეთი ამბავი. შეიძლება ისე მოხდეს, რომ რაღაც წაუაწყდეს ახლის მანქანებს. შუღოთ ამალის პროცესში. ოპა, მესამეზე ვარ და სახი და მორჩა თითქოს. ეს რა გიჟობა მანქანაა ეს მაგადები. ოპა, აქ ზომბებიც არიან, რა პრობლემა. ოპა, ეგეთ გაუხვიეთ. ეს მანქანა დადის თითქოს დადისა. რაღაცა კარგი შეხედულებას მანქანებიდან განსხვავებით ამას პარები მაინც აკდა შუშარი რაღაცნაირად გადაურჩა ეგ ამბავი რაღაცნაირად სხვანაირია სათუმალავე ვერ დაინახე ვერც ისურ ხედავ მე კარგი ბიჭო რთულია აკარი რთულია ვითო კი ვითო მოდი შეკნა და ეკცა და ხო აბა ეკცა და ეს ვაიმე რაღაც სიახლეა რა რიუსულოს ადონია მაქსიმალურად ხანდია და ბოლო მანქანა არა რა მგონი მოვიგი რა იგი გძნობა მაგ მე უთხე მანქანა პირდაპირ აპოკალიფსის სტილშია აბა ის ხუშ თუ აწყს კენა დინ ვერაც ძალა აკლია ცოტა აკლია ძალა ოდნობა დედა აკლდა რა ძალა აი მირა ხდება ბიჭო აქ რა უნდა დაუმალო ბრო ან რაუნდა მოძებნო ან რავი რაუ რაუკნი აკ რა უნდა გავაკეთო აკ რა ვაკეი შეიძლება ბა დაუ ესეც აკ ჟო ეგ არის რა მზადაო მე მზადაო მზადაო ზო ბაში დაუვიწყე პიდაპე მინდი და დაციქი მაგრამ აბრუბრება აი ესენი განსხვავებული მოტოებიც ახს ხეთქილია ბორბალია გამარა უშოს უცებ გარჩენი ლურჯი იყო და თალფიც არც მომხდება ისეთი ფერია იმენა ო ყვითელი კი დავინახო წესით მაგრამ ნახოთ აბა ერთი ნახოთ ამას ახტომეთ შეგულია რომ იცოდე უთებ ამ მოტოს თუ გინდა გამოიყენე გამბო აკ მოტოს აპოკალიფსური არის რა
ელაფერი აპოკალიფსურია, ნუ. ოტოც მაქსიმალური აპოკალიფსის სტილში. ოი, ხელა ბუჩქებია აქ, რა რა ვიცი. ოპ! აი რო ვიპოვე. კაია. მაგაზი გეუბნებოდი მეტეორი დაეცა თქო თვითონ. აი რო პიდები აქ, აქ რა შემოგაყვანი აი რო. ყველაზე მარტივი ნუბური ადგილია ის, შეზახიდა. მე ერთი ნუბურა ხონა და მე მალა. ოფსის გარაჟი გონია. რაშფლიგონია, ჩავატარებდი ამ ყველა პოკალიფში მაინც. კი, ეს რაშფლიში მიდი გაქ. კიდე მინდა რომ შევე მანქანა ვიპოვო. აი, აქ თუ არ არის მაშინ პოლიციის პიგით ხარ შეიყვანე ჩეთერობებს შეგვეძლო. კი, ნახო რა გადახედა ვაფშე. კი, გენტური კორპუსიდან მაგას. კარი ხო? აი, დავიჯერო აქ არა გაქცი, ნუ. ერთი როგორ პოლიციის იმაში, გარაჟში ფლეიში. არა, გარაჟში აღარ მიქნი. პოლიციის შიგნით. პოლიციის შიგნით, შენ გაქაშკარა პოლიციის. არა, რა გაქცო. შენ გაქაშკარა და ბოლომდე არ შეიყვანე, ალბათ რაღაც ადგილები არ გამოიყენე და მე ვიფიქრე, ხო იქ ნუბი დააყენებდაო რაღაც ეგეთ იქნე. კარო, ჩე ეს ადგილი გამოურიცხეთ? ამურიცხო მე რა. აჰა, ერთი მერცედესი ავტობუსის შიგნით. ოკეი. ჩი, საღმიგაც ავტობუსი დარჩა მანქანა. ეგ ამბავია რა. ეგ არის ზუსტად ტრამდენი გამოლე. ის დარჩა ავტობუსი მანქანა მიეკომინდა. და წეკომინდა. მე გამოწეს არჩევდა უჭველი. აუ ის არჩევა. აა, მგონი ხო იმე იყოს. უცხოპი. ეს რეპია. აა, ისა იარაღებია, მაგრამ გაბაგული ხაეში. პაც, პოლიციის შენობას შევეხციე. მეც მანდ ვიყავი, შევამოწმე აფერია. ჯეჯერობით არაფერი. არ ჩემი მანქანარიყო? არ ჩემი არიყო, არა. არ დაგხვდა შენი მანქანა გადაო. აკრამი. მე ხომ მე შევცვალე რა. რა შეცვალე? ოპა, ეს ვიცოდი ეგ არის. აუ, ეს არა და შენი მანქანა. აუ, ამას ისე მინდოდა ყოველთვის და არ დავმალე. ნუ, არავინ გაი. აი, ბატონი, დაიძაბ აპოკალიფსი მე. ჯორთული არა? ო, მაგის გარეშე დასამალები არ იქნებოდა საერთოდ. ეხა დენი რაღაც ადგილია. ნახოთ, აბა ეს პოპულარული ადგილები შევამოწმოთ. უკვე თითქოს ხომობზე ხარ რა. დენი ახალი დეტალი ჩანს. ალი და სამალე. თითქოს ხავია, სხვა ადგილია და ფილიამები. აუ, აქ გადაკეტილია ვაფშე. ჩაოლებრივი ზა გაივლი ჩაოლებრივი, მაგრამ ახლა გადაკეტილია. აი, ეგეც არის, ეს ხამბები ხდება. მიდი ხან რაღაც ადგილზე გონია, რა ქვია, მიხვიდე იქ, უნდა იყოს და აღარ არის, ძმაო, აპოკალიფსი აღარ ხდება ეგ ამბავ. აქ ვიყავი, სხვა კი გავედი. ხო. ვახ, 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 სახით ახტიბა. დაუჯერე პოლიციის შენობას და მარტო ის აირვა ქონდა ახლოში და შე მორჩა. აღასად არაფერი აღარ დაგიმალია. ახლო მახლო. აუ, რატომ მას მგონი ახლოშია ერთი რა. აუ, ორი რო იყოს მე რა. ახლოშია, ეხა მაგას ფიქრობ. ახლოში არის, მაგრამ სად, ჰო? ხოში როი გუგეშა აზრებული მიღებული ამბავი. ძართულია იმინა. ელგან შეგვა ახალი ადგილია და თუ ელგან. კაი, კაი, უკვე. აუ, შენ სულ აქ მალავდი აქ ზევით ადიოდე მე რა კაჩერები და. და აღარ არის. და მანდაც აღარ არის ესე იგი. სათამალი მანდ არ არის, იქ არ არის, აქ არ არის. და სად არის ნუ ბოლო ბოლო. სადაც მოვდივართ მან პარკი რო არის მან რაღაც ჩასვლელი როა მანქანა ყენია გადაფარებული ნახე ო და ეგ შენი მეგონა ო გადავაფარე მეთქი თანდა ეს დაფარე მე ჩაუდერდი დაჟე შევამოწმე მეთქი მარტო ხორ გადაფარა და დაფარე ბიბი იყოს ეს ორი აქ რა ხო აქ ჰორორ თემატიკა მაქსიმალური ისა ჰელოვინის ამბავია პარკში მოწყობილი აპოკალიფსია და ჰელოვინის ივენთი არის ვეღარ გაგიგი. ჩემი აქაც არ არის მანქანა, სადამალე მე გადავდი. რამდენი ხანი ვეძებთ, აი? თქვენი 5 წუთი?
5 წუთი გადამულა ვიცებ და ერთი ამეცი მე თავზე. რაღაცამ ჩაიფრინა და დიდი ჩრილი გააჩინა. დირიჟაბლია? ინფოები არ თქვათ, ბიჭო, შეიძლება იმინე შუა გზას ჭიგა გაჭერებული. შეიძლება. შენ არა? ток შეიძლება უბრალოდ გვერდით მიეყინა რომელიმე მანქანასთან და გაქრება პიდაპი. მაგრამ არი იგი ვიცი გაკეთება. სადები თოგითია მე. ინფო წავიდა გამო. მე თუ არა, შენ თუ წადია ბა? იგი წდია. აი ერთი პროსტა გზაზია, აჰა. გზაზია, მეც მაგზად. ო ეს ცალო პროსტა გზაზია. ოპა, ეს რა არის? ავტობუსი შიგით ნახეთ ერთი. ო, შეიგი. ეგი ყრა. ისე პროსტა გზაზი. მანდა რაღაც ადგილები არის თვითონ სადაც არ ვარ ჯერ ნამყოფი? კი, ეგრეა. ვაი ჭოლი, იმიტომ რომ შანსი დავინახავდი პიდაპი? ჰმმ. აი აქეთ. აქ არ ვარ ნამყოფი. კაი, ეს 2. არა, 4-ვე შანსი არა ვერი. აი ხათრი დამალა, არის კიდე? არა. ჩემი კაი, რა 2. მეორე 4, 2 ვერი ყო. სადარი მანქანა. აუ, ძართული გამოდგა, მეთქი. თან ფიქრობდი რომ ძალიან პატარა ლუკა ხო არა ვარჩიე თქო და მქონი უფრო პატარა ლუკები უნდა აკავრობას. ჰმმ. აპოკალიფსი კიდე უფრო პატარა ლუკა ასაჭირო. აუ, გადაო, სადმე არის და ვერ ხედავ. ერთ ვიდეოში გვერდით მომდგა მანქანა და ვერ ვიპოვე და ხალხმა იმ კომენტარებში. აა, მე გამონგირი სახები და ცემის რა კომენტარები ცემი. აფარა გიგონა. აბა უნდა გაიხედე. ყოვი დალაიქით ხომ და მიხვდები. სიდა შემდეგზე და. აი და ისე დალაიქით თუ მოგეწონთ აპოკალიფსი. და გავაგზავნოთ და თუ ის არის რა ქვია, რაღაცა არის და ვერ ხედავ. მაშინ გააზიარეთ და მიწერეთ თქვენს მეგობარს ნახე ეს ვერ დაინახა. ეს ნუბი. ეს ნუბი ნახე ვიდე. მე მე კომპიუტერში ორივე აწერეთ. ოპა, BMW ვიპოვე შენი. ერთი მანქანა მაქვს მარტო ნაპოვნი მე გადავები. აუ, დავიჯერო ისეთ ადგილი. სადა რო იყავი ყველგან ვიყავი თითქოს. ო, ბუჩქები სიმხელებია რო, რავი, შეიძლება სამე ბუჩქსია, სამი იყენებული. არა, ბუჩქში არ არის. ბუჩქლეი არ არის, ანუ აი ბუჩქთან ახლოს არის, აჰა, ესეთი ინფო. შინაისა. ოქ, ცაგაი ბუჩქლი. არა, ძალიან მაგრა თამარია ის შანსი არა არა. არა, ისიც. ვაა. ედმიტეს მაგრა გაქ დამალული რა. ედმიტეს მაგრა. მაგრა. კერფლები არის? აჰა, შენი ბოლოს ვიპოვე. ბუჩქლი. კაი. ერთი მანქანა ვიპოვე მარტო. ხო არ გაქრა ვაფშე. ENF-ი არა. იმენ ეს პაუნთან გას წინ ხო უჭველი რაღაც. ხო. ეი, ჩენბო პლეიები მაგ. მე ყველა წინ გას და მე კიდე აქეთ ვიც. მე ხა ვიპოვე, ახლა მოჩა მაინდა. არა, ვაინც ვიპოვე. ვაინც ვიპოვე არა. ჰადარი აბა ხავა. კაი, წავედით, შენ პირველი, აგერ აი აქ ვერ დაინახე, ესა შენ პოშენ დაბერდი უკვე. რა, აბა. ჩადე. ძევი თაიხე. აუ, იმენა იმხელა რაღაცაზე აღარ აუკრა. სერო გზაზე რო თქვი მგზას ვეძებდი მე ბოლოს. მოდი, მოდი, მე შემდეგი, მოდი. გავიდა. და აი გზაზე როა გვაინტერესებს რა არის ეგეთი გზაზე მინი. უჭელ ცუდი მინი შემები მომეცი და მაგიტავები ყოველ რა. არა, არა, ძევი თაიხედე. სად ძევის უნდა ვიხედე? სად წაიღე მანქანა? ეხედავ. სად დაგაქ? იმენა გადმოხვიდე, ჩაიკუზო და გაიხედავ. ის პერსონ გავიხედო? აი ეს რა არის? კაი, გადაო. რანდომობა დავალოვე ჩატარებ. ამას როგორ დაინახო? დაინახა როგორ? თუ ეგია მიხედი და ძალით არ დაშეხედო, ვერ დაინახო.
კაი, ეს კი ზახინდა საქმე, მომა დამალები ხახო ჩატარებული მე არც შეიძლება. არა, რა მომა, პრობა. რა პრობა, კი დაგიმალო ასმანკანე და ერთველიბო. დამალე მე ჩენობაშია, მოდი. ანსაწყისში მოდი. და ის რა ვერ ნახე, გზაზე არის, აჰა, გზასაწყისში ვარ. მოდი. აკა ვარ. მოდი ვირე ჩემთან. სადა ხარ? აკა ვარ, მოდი. აჰა. აბა, აბა. აო, ბოლბოლი ჩაღარი. მოდი, მოდი, აი მინე. აი გზაზე არა, მოო. სადა? აკი, აკი, ამ პრეულებს. ამ სან ის რა დიშენ აუ რანაირი დამალები გააკეთე იმენა გამანადგურებელი და პინტები იმაზე კი არ იფიქრო ახალი რაღაცა არის ცოტა მარტი პინტები გიჟივი მაგაცურა ბოლონდე აპოკალიფსი ხუთი ეპიზოდის მერე უნდა დაემალა ის დამალა პირველი ვერსია ბოლონდი ყველა ტექსტურაში გააზრინე მაქსიმუმი ავტობუსები ამოვიყენე და ხიდო მიმე წამოთხარე. წავიდე ხა ერთი მანქანა მაქვს და სუმოზე გაგანადგურებ მაგ მანქანით ყველა ვარია. შაში ხა. აბა ახაც არის აპოკალიფსი? ახაც არის როგორ არ არის? იმას შეხე, ხით შეხედე. ხიდი არის ხო? ხიდი გადანგრეულია ხო? ესე ხო არის ხო? ხო, აი სიარი ყნახ ნახევარია. ბიჭო, ჩქარო წავიდეთ, გადახტებით? არა, ის. ვიღა, ნახე, ჰერში გაიარა. იჩეხი, ჰერში და ის მანქანა. მანქანები მაინც დადიან, არ აინტერესებს, ხიდი არის, არა არის. ნავი მანქანები. ჩიჟები არიან. აქ დაბა პორჩი არა თითქოს აპოკალიფსტე. კაი, წავიდა. სუმო, მერსედესი ბეუსი ამდე. კომენტებში დაწერეთ, თქვენი რომელი გამარჯვებს. სადა ხარ? ვაიცა ტუნინგი მატორი ხომ მიუვა ტუნინგო კურსკინდა აა ეს მატოშ შეულო ხელი დავიდე ტორმუზები გვინდა მატორი გვინდა არიც გვინდა შეწავი მზადაო ტორმუზები მეც გავაკეთე ახო აი რვა თუ ვერსედისება რომელი ეგ აი აზია დავიდე წავიდა სამი რაუნდი რომელი გატარჩება ეს ერთი მაქს სამართლიანი ბრძოლა აშკარად რაღაც ისეთი მანქანები ისეთი შეჯახება იყო რომ რაღაც ორივე ერთი დონეზია რა აი უკვე საინტერესოა უფრო მარტო სკილი გადაწყვიტა ოსპიდაკი და ინახე იმინა კი კი მე როგორ დაატორმოზე ფეხები გადაეყავი და ფეხი დადგიოს ხო და ნინა ცანე ტელევიზორი მაგრამ ვიღაცა პროფესიონალი ხარია აუტიმეტა პონია დაუი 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 დუ ოპა კიდე ესეც ორი ჩნული მე ბიჭო დაჩქარია დაუი და მესამე ოპა ესეც არა ჩიშებსი რა მომ დე არა აბა რა გაკეთ კაიო, ორი ცერტი იყოს, კაი. ორი ცერტი. ეს კი მეჩავარდი. ახლა ლაიქი ვიპიტები. და ვაგზე პიდები, ახლა ხო გადავარდა. ოი. და. ოი. არაფერი არ მოგდის, ბიჭო. აუ, შენ ნუ შენია ბოლომდე გაზის მიჭერე, მე შეიძლება გადავარდე მე. ბიჭო. ოპა. ოპა! ოპ! ნიტი არაფერი არ მოგდის შენ და ოპა, ეგ არის შენ ჩავარდი პირველი შენ. კაი, ორი თორი. აუ, ოპა თურება. ორი თორი და ორი თორი როგორ გახდა? აუ იცი აბა. ოი. ოი მე. ოი მე. ოი მე. მოივე. ჩერო მომსაკეთ, ქრება ჩდება და ხიდა. არა, ბიჭო. გოპა.
სად მოასარი გახ ოპა ეგარ უნდა გექნა ეგარ უნდა გექნა ეგარ უნდა გექნა გოლ აი ესეთი გოლი და გამარჯვებით დავასრულეთ შეხვდებით შემდეგ ვიდეოში ნახვა